დააკრიტიკებენ გიორგი მეფეს იმისათვის, რომ მხოლოდ ბრძოლის ზაირშია თემურთან და არავითარ კომპრომისზე არ წავიდა. ამის მიზეზი ისევ ჩვენში უნდა იყოს. მას შემდეგ 600 წელიწადი გავიდა. 600 წლის განმავლობაში ჩვენი ქვეყანა მუდმივად ჩართული იყო მტერთან ბრძოლებში, მეზობელ იმპერიებთან, მომთაბარეებთან. ყოველი თაობა რაღაცას კარგავდა ამ ორომტრიალში. ბოლო ორი საუკუნე სხვის იმპერიაში ვცხოვრობ, სხვა ქვეყნის ნაწილი ვიყავით და ჩვენი აზროვნება ცოტა არ იყოს ნაზარცვია. სახელმწიფოებრივი აზროვნება დღევანდელი ჩვენი იმ საქართველოს სახელმწიფოებრივ აზროვნებასთან ცადა დედამიწასავით განსხვავებული. არა და გიორგი მეშვიდე გიორგი ბრწყინვალეს შვილთაშვილი იყო და საკმაოდ ძლიერ ქვეყანას ედგა სათავეში. თანაც ზურგს ერთმორწმუნე ჩრდილოკავკასიელთა სამხედრო ძალა უმაგრებდა. აი ასეთ თავისუფლებას შეჩვეული და ძლიერ სახელმწიფოში აღზრდილი თაობა ვერაფრით ვერ შეეგუებოდა საკუთარი მიწის და სარწმუნოების დათმობას და მათ ყოველივე ამის დათმობას, სიცოცხლის დათმობა ერჩივნათ. ძალიან კარგად აღწერს იმდროინდელ საქართველოს თემურ ლენგის ერთ-ერთი მემატიანე იბნ არაბშაჰი, რომელიც თავისი კოლეგებისგან ობიექტურობით გამოირჩევა. მისი ტექსტი ასე გვესმის: მათი სამეფო მართალია დიდი არ არის, მაგრამ საუკეთესოთ არის გამაგრებული ციხესიმაგრეებით, მთებით, ხეობებით, უფსკრულებითა და კლდეკვაბებით. ყოველივე ამათი დაპყრობა კი ძალიან ძნელია მათი კეთილშობილ სულთან შერწმული ბუნების გამო.